გუბაზა და გუბაზიჩი ერთად აგვაქვს რა, ხო ვიცი რა, გავუშვით რა. ძალიან მაგრად ცეკვავს, არ ცეკვავს, ძალიან მაგრად და კომენტარები გავუშვით ამისი რა, კაცო. ცეკვავს და ის მიყვარს კიდე სამ კომენტარს იტყვი. გუპოპოტამი. გუპოპოტამი. მაგარია. დაში, ბუქნები მოხდება მაგასო ბუქნებიო. და დამთავრდება ეგ გუბაზის ამბავი. ოპა, წავიდა გოდრული წავიდა. ცეკვა გოდრული. ოღონდ ეს თან ეს ანუ რასაც არ უნდა აკეთებდეს, ანუ ამ კაცზე იმაზე ხო, მაგრამ და მაგის შვილმაც გადაიღო ეგ უკვე ეხლა ვნახავთ, აი შევადრით ეხლა ხო წავა. ხო. აი ესე უნდა იყოს. ანუ რაზეც არ უნდა ლაპარაკ, მილიონზეც რო ლაპარაკობს, ესე ლაპარაკ, ანალიტიკური ნაოჭი. არა. რაზე ამბობ? ეს ანალიტიკური ნაოჭი, აი აქ უნდა ქონდეს. არა, შემოხედის ტრაკი არა აქვს. გავუშვით რა. აი, აი გუბაზიჩის სკრინი რა, ქართულ ოცნებას რუსეთისგან აქვს სამი დავალება. არა ნატოს, არა ევროკავშირს და არა ნიშას შეხედე? რა. რას ვამბობდი ნახე შვილზე? ამას შეხედე? ნაოჭი შეხედე, მამამისი და ერთად უნდა დააყენო, ოღონდ მართლა არ შპატა. შუბლები, წარბები ერთნაირი აქვთ, კი. გავუშვი ძალიან მაგარ კომენტარს უწერდნენ, ესე იგი დავალება აქვთო იმასო ქართულ ოცნებასო, რომ ეს რუსეთისგან ამბავიო რა და აი ხა გავი რას უწერენ ნახეთ რა. აი მოკლედ აი ამას უწერენ რა, ხა წარმოიდგინეთ რა. მამა-შვილი? ქართული აი სულიდან წამოსული კომენტარი რა, მეტი როგორ გითხრას ეხა გუბაზიჩ ამ ამბავ. აი ქართულ ხალხს უფლისგან კი მამული ენა, სარწმუნოება და ღმერთი სამშობლო ადამიანი აქვს. ასე რომ გუბაზიჩ რა ტრაკში გაიკეთე ეგ რუსეთის დავალებები, ღნერის კაც მამაშენთან წაუსნიკერსეო რუსეთის დავალებებიო. მაგარია. მაგარი კომენტარია. კარგით, ეხა კიდე ერთი, კიდე ერთი. და აი სანამ იმაზე გუბაზა ხო კიდე ერთი გუბაზა, კიდე ერთი ისეთი შოკის მომგვრელი გუბო გვყავს. ძალიან მაგარია. ომის და მშვიდობის თემაზე არ ვილაპარაკოთ. მოდი კარაქი რა ღირს, მოდი ის რა ღირს, მოდი ეს რა ღირს. აი თავის არი არ შეიძლება არედანი იყო რა სულ რა. თორე ვიცი დაიწყო დრეიფი უკვე. ტყავის გამოცვლა დაიწყო. დრეიფი დაიწყო, ვიცი და ვის ტყავის გამოცვლაზე ლაპარაკობს? პროსტო მითხარით. იყო იქ კომენტარებში უთხრეს გია, სუქანი ხამელეონი. შენ რამდენი გამოიცვალე? არის მანდ კომენტარებში ახლა რო გავუშვებთ, არის რა შენ რამდენი გამოიცვალე? შენ რამდენი ტყავი გამოიცვალე, იქნებ ისიც გაგვაგებინო. და რამდენის გამოცვლას აპირებს? არა ნაკლებ იცი და ასლოკინებთ ბატონ გიორგი, ბატონ გუბას, თქვენ ორს გასლოკინებთ, ვინ და რამ შეგანიზღდათ საკუთარი დედები, მამები, თქვენი საკუთარი წილი ჯიში და ჯილაკიო მართალია რა. პოლიტიკურო გვამო. ხომ წაეთრიე პოლიტიკიდან, იქნებ ახლა შენმა ნაბიჯმა მოახერხოს როგორიმე ბილიონის დათრევა, ა? შენ და მთელი შენი ოჯახი მოიკითხა გრიშა ონიანმა. როგორ ხარ, როგორ? გავუშვით კიდე შემდეგი ისა რა, კამეჩი. ამას კარაქი უნდა კიდო კაში. ყუყუჩინო. გავუშვით კიდე. გუბას ტყავის შეცვლის საქმეში ვინ შეგედრება? ზეპროფესიონალი ხარო რა. საწყალი როგორ ჩამომხმარა შიმშილით გული მიზდისო. აბა ასფალტი ვჭამოთ. კარაქი და ძალიან კაი. რა ვქნათ? ძალიან კაი. ზო, ეგ არის რა, გუბაზასაც მე მგონი მოვრჩით, ხო? გუბაზა და გუბაზიჩს მოვრჩით და ისევ იმ ჩემს დაუსრულებელ კითხვას ვუბრუნდები რა, როგორ შეიძლება რომ ერთ საქართველოში ცხოვრობდეს გუბაზი და გუბაზიჩი და ნონა გაფრინდაშვილი. აი როგორ შეიძლება რომ ერთად ცხოვრობ? არ წარმოუდგენელია, ხო? აი შეუსაბამობა, აი ცადა დედამიწა რა. მე მგონი ორი საქართველოა, ორი საქართველო. არა, ერთია საქართველო, ისინი მილევად რეჟიმში არიან. ესენი არიან მოწეპებული გიენები, კი არა, რა ქვია იმას რა. არა, ეს მილევად რეჟიმში არიან რა, მთავრდებიან რა, წურბელები რა, წურბელები, სისხლს რო წოვენ, ეგ ხალხია რა.